და დღესვე ცნობილი ხდება აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება. მზადვართ დიალოგისთვის, თუმცა არა მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის პირობებში, ამბობს ვიაჩესლავ ჩირიკბა. დე-ფაქტო მინისტრის თქმით, დიალოგისთვის მას ისეთი პრაგმატული თანამოსაუბრები სჭირდება, როგორებიც ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი ალასანია. ჩირიკბას ინტერვიუ იტალიურ ჟურნალ ლაიმში გამოქვეყნდა. დე-ფაქტო მინისტრის თქმით, სხვა პრეზიდენტის შემთხვევაში იქნება ყველა შესაძლებლობა შეთანხმების მიღწევისთვის. ჩირიკბას ამ განცხადებაში ახალი ვერაფერი დაინახეს. ექსპერტებმა, როგორც პოლიტოლოგები აცხადებენ, დე-ფაქტო აფხაზეთი აცნობიერებს, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ დიალოგი ოფიციალურ თბილისთან აუცილებელი გახდება. მოულოდნელი იყო ზოგადად საზოგადოებისთვის, თორე ჩემთვის განსაკუთრებით ალასანიას ნაწილში არაფერი მოულოდნელი არ ყოფილა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2006 წელს იყო ნათქვამი მაღალ დონეზე ძალიან სოხუმში, რომ ჩვენ ვენდობით მხოლოდ ალასანიას. Ну, ასეთი მიდგომა ჰქონდათ, იმიტომ რომ მან რამდენჯერ სიტყვა მისცა, რომ შეასრულა. შეიძლება ივანიშვილს თავისთავად რასაკვირველია ივანიშვილის, ესე ვთქვათ, ახალი მისი პოლიტიკური ხედვა ხვალინდელი ქართულ-აფხაზური ურთიერთობისა, მისაღებია სოხუმში, როგორც ჩანს, და ამიტომაც გაცხადა და ის რაც სხვა ჩირიკბა. ეს სერიოზული შეტყობინება ქართული ამორჩეულისათვის თუ და დევნილებისათვის პირველ რიგში, რომ ვისაც უნდა მართლა მოგვარდეს ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, ჩვენ უნდა აღვადგინოთ ოხრი ურთიერთობები. ეს არის ბწკინვალე, ნაბიჯი დიალოგისა, სადაც ჩანს, რომ აფხაზებს ჩვენ უნდა საუბარი სურთ. სააკაშვილი, რა ხან ოსებისა და აფხაზების მიერ აღიქმება, როგორც 2008 წლის კონფლიქტის ერთ-ერთი იმპულსი, ამიტომ მათთვის სააკაშვილის ადმინისტრაციის შეცვლა ყველა შემთხვევაში მისაღებია, მით უმეტეს თუ კი მეორე ალტერნატივა არის ისეთი ძალები, სადაც ურევია მაგალითად ალასანია.